ეპისტოლე კორინთელთა მიმართ, თავი მეოთხე. შური ძველ აღთქმაში. რამეთუ დაწერილია. და რამდენიმე დღის შემდეგ შესწირა ღმერთს კაენმა მსხვერპლი მიწის ნაყოფთაგან და თავად აბელმაც შესწირა ზვარაკით ზხვართა პირმშოთაგან და მათი ქონიდან. და მოხედა ღმერთმა აბელს და მის ძღვენს, კაენს და მის ზვარაკს კი არ მოხედა. მეტად გამწარდა კაენი და მისი სახე მოიღრუბლა. უთხრა ღმერთმა კაენს, რატომ დამწუხრდი? რატომ მოიღრუბლა სახე შენი? განა შეცოდება არ არის ის, თუ სწორად შესწირე, მაგრამ სწორად არ გահყავი? დამშვიდდი. შენთან დაბრუნდება იგი და შენ იქნები მისი გამგებელი. და უთხრა კაენმა აბელს, თავის ძმას, გავიდეთ მინდორში და როდესაც ისინი მინდორში იმყოფებოდნენ, აღსდგა კაენი თავის ძმაზე აბელზე და მოკლა იგი. დაბადება, თავი მეოთხე, მუხლები 3-8. ხედავთ ძმებო, შურმა და ცილობამ ძმის მკვლელობა მოაიმოქმედა. შურის გამო ჩვენი მამა იაკობი გაიქცა პირისაგან ესავისა, თავისი ძმისა. შურმა გახადა იოსები სიკვდილამდე დევნილი და მონობამდე მიიყვანა იგი. შურმა აიძულა მოსე გაქცეულიყო პირისაგან ფარაონისა, ეგვიპტის მეფისა, როდესაც მოისმინა თავისი თანატომებისაგან, ვინ დაგაყენა შენ მსაჯულად და მოსამართლედ ჩვენზე, ხომ არ გინდა მომკლა ისე, როგორც გუშინ ეგვიპტელი მოჰკალი? შურის გამო იყვნენ აარონი და მარიამი ბანაკს გარეთ დაბანაკებულნი. შურმა დათანი და აბირონი ცოცხალნი ჩაიყვანა ჯოჯოხეთში იმის გამო, რომ ისინი აუჯანყდნენ მოსეს ღვთის მსახურს. შურის გამო დავითმა არა მხოლოდ თანატომელთაგან განიცადა არაკეთილგანწყობა, არამედ დევნილი იყო საულისაგან, ისრაელის მეფისაგან.